Როგორ მიმდინარეობდა ministrobis candidatebis musmena komitetebshi informatsiistvis sagare urtiertobata Evropastan integratsiis komitetebis ertobliv stomaze deputatebis sagaro sakmeta ministrobis candidats Ilia Darchiashvilis usmennen Darchiashvili opozitsionerebma gaakritikes imis gamo rom tavis gamosvlashi ari laparaka okupatsiis dzime shedegebze ginturis mkvlelobaze kitkhvebi ki ekheboda chinettan gaformebul strategiul tanamshomlobasats Salome Samadashvilma dasva shekitkva tsamoigo tu ara sakartvelom garantia chinetsiskan rom Pekini gadahedavs tavis pozitsias gaeroshi. Samadashvilma utsneba shiaxsela rom chinets arasodas dauchariam khari gaeros rezolutsiebistvis romelis sakartvelos okupirebul territoriebze delnilebis dabrudnebisken motsodebas moitsavda. Kitqvis dasmisas mas epasukheboda Bekhaudisharia is dges gamorcheulad aktivurobda ministrs tavdatsvashi ekhmareboda man tkva rom Samadashvili tsarmatebul sagareo gurze uzrdeleba da es utiproba. Udisharian deputati italial fekhburtos Marco Materazzi shiatara. Mă mai interesează cum tu ți-am oferit garanția pe cadat nardin zurpasoi. Chiar imediat îți voi lăbi o parere de așa mi-ți poți nebiera. Sot așchani mă uit mine. Ai sot așchani găciumdi. Sot așchani găciumdi. Sot așchani. Pe cadat sot așchani găciumdi. Beurți cuvânt. Șenze tu o parere pe cadat diasporastan de găuri de găciumdi. Găciumdi de mă uit mine. Sot așchani. Cultura iconie parlamentului sacmienobis da gachomdi. Chinets arazdros khari ar dauchariya chventvis zalyan mishnovani saketxistvis ra chekheba tolvilebis abrunebas okupirabul territoriebshi abkhazetshi da samkhretosetshi miigat tu ara თქვენ გარანტია ჩინეთისგან რომ ეს დამოკიდებულება შეიცვლება და გაეროში ჩინეთის პოზიცია გადაიხედება. უხერხულად ვიყავი ძალიან ჩემს კოლეგებთან. ყველასთან ნაჩხუბარი იყო. იუხეშებდა, გააგდებდნენ. იუძდელებდა, გააგდებდნენ. კომიტეტის წევრებთანაც უხერხულად ვიყავით. მარტო ჩვენი კომიტეტიდან არ იყო გაძევებული და ალბათ ახლა ფეხბურთელი რო ყოფილიყო ის მარკო მატერაცი იქნებოდა და ეს ამპლუა იქნებოდა შესანიშნავად მორგებული. მოკითხვა მას. Marco Materazzi უხეშობით გამორჩეული ფეხბურთელია, ის ხშირად იღებდა წითელ ბარათებს სპორტსმენთან დაკავშირებული ყველაზე ხმაურიანი ამბავი მსოფლიოს 2006 წლის ჩემპიონატს უკავშირდება. Მან ფინალის 110 წუთზე ზინედინ ზიდანის პროვოცირება მოახდინა, მაშინ ზიდანმა მატერაცის მკერდში თავი ჩაარტყა. სვათაშორის მაშინდელი ჩემპიონატის შედეგი სწორედ მატერაცის გუნდის სასარგებლოდ დასრულდა. ფინალურ მატჩში კი ერთ-ერთი გოლის, გამარჯვების გოლის ავტორი ის თავად გახდა. Მიუბრუნდა ისევ ჩინეთის თემა. ჩინეთთან გაფორმებული დოკუმენტიც იწვევდა ვიდანვე შეკითხვებს იმის გამო რომ იქ არ არის ისეთი ჩანაწერი რაც მიანიშნებდა მაინც ჩინეთის მიერ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის საქართველოს ნაწილად მოაზრებას. თავად კითხვა ეხებოდა იმას რომ ერთმანეთის ტერიტორიების აღიარების საკითხში არ იყო თანაზომიერი ჩანაწერი. დღეს საპასუხო კომენტარისას დარჩიაშვილს თავი არ შეუწუხებია, ვრცელი განმარტება არ გაუკეთებია, მოკლე პასუხით შემოიბარგლა. აქვე არ უპასუხია კითხვისთვის, რაიმე გარანტია მიიღო თუ არა თბილისს. ჩინეთი ხარს უჭერს და აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. Ako vtkvat isic, rom gaeroshi sakartvelosan dakavshirebuli rezolutsiebis garda, romelsats Pekini ar uchers mkharts, chinets ghia dar daugumia sakartvelos mimart rusetis agresia 2008 tsels, arasodes akritikebs rusetis borderizatsiis politikas sakartveloshi, chinetis pozitsia NATO-stan mimartebit atsdenilia sakartvelos gatskhadebul sagareo politikas da mis prioritetebs. Chineti rusetis situatsiur partnerad miichneba. Am fonze dges otsnebis iniciativebis mudmivi mkhardamjeri Fridon Injia gamovida iniciativit, Genevis formatis paralelurat khomar gavkhsnat meore formati chinets და ერთმანეთს ხომ არ შევაჯიბროთ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩინეთი გახდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და ცალსახაც ის მომხრეა და აცხადებს საქართველოს მთლიანობას, ერთიანობას, ხوارჯობდა პარალელურად იყოს ის იქ ჟენევის ფორმატი. Მეორე ფორმატიც იყოს, სადაც ჩინეთი მიიღებს მონაწილეობას. შევაჯიბროთ ეს ორი ფორმატი და ვნახოთ რომელი აჯობებს. Კიდევ ერთი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც დღეს კითხვები ოცნების დეპუტაციას აშკარად არ მოეწონა, ეს ემიგრანტებისთვის ხმის მიცემის უფლების უზრუნველყოფას ეხებოდა. გიორგი ვაშაძის შეკითხვა საგარეო უწყებაში გაგზავნილ წერილს უკავშირდებოდა. ვაშაძე დაინტერესდა, რატომ არ პასუხობს მათ საგარეო უწყება, რასთან დაკავშირებითაც მაკა ბოჭორიშვილმა ურჩია დაესრულებინა შეკითხვების დასმა და მიმართა, რომ რაც მეც ილაპარაკებს, მეც უცოდინარობას გამოავლეს. 800,000-ზე მეტი ჩვენი თანამოქალაქე გავიდა
Oriatas tormețlis, șemgom, buuția, masasua, sakartolda. Visiri arian, schwadersko, kwekmepsi, da, dresi sinit, hovero, sarcemno, kmi suplebist realizeva moahtim. Magalitat, americii șerte bulistate bis, Ohio statsi, kalak Cincinnati și Cincinnati dan, asma, ჩვენმა მოქალაქემ მოგმართა წერილით დეკემბრის დასაწყისში. 50-ზე მეტი მოქალაქე თუ ითხოვს უბნის გახსნას, თქვენ ვალდებული ხართ, რომ უბნის გახსნაზე ემუშაოთ. მაინტერესებს თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ან უფრო მეტიც, რატო არ პასუხობთ ამ ადამიანებს? ყველა ვადა გასულია აბსოლუტურად ამ წერილის პასუხთან დაკავშირებით. ხო, რატო პასუხის ღირსადაც არ ხვლით ადამიანებს? იმიტომ რომ ადმინისტრაციული კოდექსი თქვენ ვალდებული ხართ პრინციპად გასცეთ პასუხი, თუ რამე ინფორმაციის დამუშავება ჭირდება, მაქსიმუმ ერთი თვე აიღოთ. Საზღვარგარეთ უბნებთან დაკავშირებულ საკითხს დარჩაშობა უპასუხა, მან გაიმეორა საგარეო პოზიცია, რომ ყველაფერი კანონით დადგენილ ვადებში იქნება გაკეთებული, რაც შეეხება დისტანციურად ხმის მიცემას, თქვა რომ ეს რისკებთანაა დაკავშირებული. დარჩაშულს და სხვა კანდიდატებს კომიტეტებში მხარი უკვე დაუჭირეს. სხვა 8 თებერვალს კი ჩანიშნულია პარლამენტის ბიუროს ხმა კომიტეტების და ფრაქციების დასკვნების მიხედვით საფუძველზე საქართველოს მთავრობის შემადგენლობის და სამთავრობო პროგრამისთვის ნდობის გამოცხადების საკითხს პარლამენტის პლენარული სხდომის დღის წესრიგში შეიტანს. Biuro da xvalve aris moqret es xdomat sadats gamouchadeben ganixilaven samtavrobo gegmas da gamouchadeben qobakhizis mtavrobas ndobas moqret protsesebi am mimartulebit samtavrobo tsulebetan dakavshirobit xval dasruldeba ukve parlamentshi